Moga salmabit, gmadlobt tkveni droistvis. Modit saubari davitsqot fintech industriaze da mis rolze kveqnis ekonomikashi. Rogor sheudzlia finansur teknologiebs shetsvalos ekonomikis struktura da tsrulili sheitanos mis ganvitarebashi. Moga salmabit, gmadlobt am shesadzreblobistvis. Zalyan kargi kitkva. Davidan re unda aghenishnos, rom finansuri teknologiebi da fintechi mkholod sagadaghto da dakreditebis sistema ara. Fintech esa sashvaleba, romlitats finansebi tsifrula da integrirebuli realuri ეკონომიკის ყველა სექტორში. Მაგალითად, შესაძლებელი ხდება ფინანსური ტექნოლოგიების ინტეგრირება ჯანდაცვის სექტორში, ტრანსპორტსა და ენერგეტიკაში. როდესაც ყველა მიმართულებით ხდება ფინანსების ინტეგრაცია, იცვლება ეკონომიკის სტრუქტურაც და სწორედ ესაა ციფრული ეკონომიკა. უშუალოდ საქართველოდეც რომ ვისაუბროთ, რამდენად მზადაა ჩვენი ქვეყანა რომ განავითაროს ფინტეკის მიმართულება და აქტიურად დანერგოს ფინანსური ტექნოლოგიების სხვადასხვა სექტორში. საქართველოს ფინტეკ ეკოსისტემის განვითარების მიმართულებით დიდი პოტენციალი აქვს. თქვენ მცირე ზომის ქვეყანა ხართ, რომელიც დიდ ეკონომიკურ შუადერეფანშია განთავსებული და სწორედ ეს მდგომარეობა განსაზღვრავს თქვენს მნიშვნელოვან როლს ფინტეკის მიმართულებით. ფიქრობ, საქართველოს ნამდვილად შეუძლია რეგიონში ფინტეკ ჰაბის ფუნქციის შესრულება. თქვენ შეგიძლიათ, რომ ფინტეკი არაერთ მიმართულებაში დაინტეგრიროთ, როგორიცა მაგალითად ლოგისტიკა, ვაჭრობა და ასევე სერვისები. აგრეთვე საქართველოსში ტექნოლოგიური უნარების მქონე ბევრი ადამიანია. ამასთან ხედავთ, რომ საქართველოს ხელისუფლება საკმაოდ ღიაა აქტიურად დანერგოს ფინტეკ ტექნოლოგიების სხვადასხვა სექტორში. ფრენობაში შეიძლება ითქვას, რომ ფინანსური ტექნოლოგიები ახალი ტიპის სამუშაო ადგილებს აჩენს. ასევე ფინტექს ბაზარზე შემოაქვს მეტი ეფექტიანობა, რადგან იძლევა შესაძლებლობას, რომ მაგალითად ტვირთების მოძრაობა უფრო სწრაფი იყოს, გადახდები უფრო მოქნილი გახდეს, მეტი ფინანსური რესურსი მიეწოდოს მცირე და საშუალო ზომის ბიზნესის წარმომადგენლებს და მთლიანობაში ქვეყნის პროდუქტიულობა გაიზარდოს. რაც შეეხება ფინტეკ დარგის რეგულირებას, როგორც ვიცით, ქვეყნებს განსხვავებული მიდგომები აქვს ამ მიმართულებით. არის ქვეყნები, სადაც მკაცრად და ესფერო რეგულირებული, ასევე არსებობს მოდელები, სადაც მეტი აქცენტი საბაზრო პრინციპებზე კეთდება. თქვენი აზრით, რომელ მიდგომაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი ისეთ ქვეყნებში, როგორიც საქართველოა? როდესაც ფინტეკის რეგულირებაზე ვსაუბრობთ, უნდა აღინიშნოს, რომ გლობალურად არის ტენდენცია, რომ რეგულატორები რისკზე დაფუძნებულ რეგულირების პოლიტიკაზე გადადიან, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული რისკისთვის კონკრეტული რეგულაცია შეიძლება იყოს განკუთვნილი. მსგავსი შედარებით რბილი მიდგომა უზრუნველყოფს, რომ ინოვაციები და სტარტაპები სწრაფად განვითარდნენ. რაც შეეხება საბაზრო პრინციპებს, ბუნებრივია თავად დარგის წარმომადგენლების ინტერესია, რომ რაც შეიძლება მეტი ხელშეწყობა ჰქონდეს ბაზარს. მთავარია, რომ რეგულატორებმა ამ მიმართულებით დაბალანსებული მიდგომა შეიმუშაონ. რეგულატორებმა უნდა უზრუნველყონ, რომ ბაზარი ზედმეტად მკაცრ ჩარჩოებში არ მოაქციონ, თუმცა ასევე გარკვეული წესები უნდა არსებობს. ამ დარგში ისეთი ბაზისური წესები არსებობს, როგორიცაა მომხმარებლის დაცვა, ფულის გათეთრების წინააღმდეგ მიმართულებით ზომები. თუ კი ეს ყველაფერი დაბალანსებული იქნება, შემდეგ მარტივად შეძლებენ ფინტეკ კომპანიები სწორი გზის გამონახვას. თქვენი აზრით, ფინტეკის რომელი კონკრეტული მიმართულებები შეიძლება განვითარდეს საქართველოში ყველაზე მარტივად? რა იქნება ამ მიმართულებით თქვენი რეკომენდაციები? საქართველოს ფინტეკ ინდუსტრიის განვითარების მიმართულებით სამი ძირითადი რეკომენდაცია მექნება. პირველი, შექმნით სანდო ციფრული იდენტობის ინფრასტრუქტურა, რადგან ციფრულ სამყაროში აუცილებელია ამ მიმართულებით განვითარება. მეორე, ესა უნივერსალური საგადახდო სისტემა, არა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო დონეზე, სადაც ბანკები და არასაბანკო ინსტიტუტები ერთმანეთს მარტივად დაუკავშირდებიან. ეს მოგცემ ტრანზაქციების შეუფერხებლად განხორციელების საშუალებას. მესამე, ესა სანდო დამოწმებული ვერიფიცირებული მონაცემების სისტემა მოქალაქეებისა და იურიდიული პირების შესახებ. ეს გამჭვირვალობას გაზრდის და მეტ შესაძლებლობას გააჩენს, მათ შორის დაკრედიტების მიმართულებით და აგრეთვე იგი ზოგადად ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ აქტივობას. როგორც ვიცით, მომავალ წელს საქართველო მასშტაბურ ფინტეკ ფესტივალს უმასპინძლებს. რა შესაძლებლობას მისცემს ეს ღონისძიება ჩვენს ქვეყანას ამ ინდუსტრიის განვითარების მიმართულებით? მოხარული ვარ, რომ მომავალ წელს საქართველო ამ ღონისძიებას უმასპინძლებს. რატომა ეს ფესტივალი ასეთი მნიშვნელოვანი? ეს კონფერენცია იყო ერთ-ერთი განამწყვეტი ფაქტორი, რომელმაც სინგაპურს საშუალება მისცა რეგიონული ჰაბი გამხდარიყო. ეს ფესტივალი ერთ ადგილას უყრის თავს ფინტექის ინდუსტრიაში მომუშავე საზოგადოებას და ერთიანებს ისეთ საკითხებს, როგორიცაა ამ დარგში არსებული სიახლეები, რეგულატორების მიდგომები და აგრეთვე პოლიტიკა. საქართველოში ამ ფესტივალის ჩატარება თქვენს ქვეყანას ფოკუსში მოაქცევს და წარმოაჩენს, როგორც ფინტექის ჰაბს შუადერეფანში. სინგაპურში ამ ღონისძიებას 6000-ზე მეტი ადამიანი დაესწრო და მნიშვნელოვანი კატალიზატორი
გახდა ჩვენი ფინტეკ დარგის განვითარებისთვის. ველოდებით, რომ საქართველოში ამ ფესტივალის ჩატარებას თქვენს ქვეყანაზეც დროთა განმავლობაში იგივე გავლენა ექნება. ახლა საკუთარი თვალით ვნახე საქართველო და ის პროცესები, რაც თქვენს ქვეყანაში ფინტექის მიმართულებით ვითარდება და თავად დავრწმუნდი, რომ საქართველო ნამდვილად კარგი ადგილია ამ ფესტივალის ჩასატარებლად. დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. Მადლობა ამ შესაძლებლობისთვის.